ბანდა. ოპა. What? თესტები შეიცვალა, ახალი წელი მოსულა. მოგესალმებით ჩემს მოკრძალებულ პატარა სახლში, ეს ტობია და ხორცის შემთხვევით მაჭამე. წინა ეპიზოდი ძალიან მოგეწონათ, ნახვები ბევრი ქონდა, ლაიქები, კომენტარები, ყველაფერი ბევრი იყო, ასე რომ ტობი 25,000-ზე მეტი ლაიქი გვჭირდება, ხო? დღეს ჩვენი მიზანი არის I don't know. ხე გვჭირდება და ფართა ვკრაფტავ. აი იქ უნდა წავიდე დღეს. ბევრმა დამიწერა რომ მანდ არ წახვიდეო რაღაცა ფილიჯერები არისო და მოკლავენო ხო და თავი შევიკაოთ. კაი, ფარი უნდა დავკრაფტო. ეგ არის. ფარი გვაქვს? ო, წინა ეპიზოდში რატო არ დავკრაფტე? ვაფშე არ მახსოვდა რომ ფარი შეიძლებოდა დამეკრაფტა. დღეს უნდა გავაკეთოთ კეივში ჩასასვლელი ჩვენი სახლიდანვე, ხო და. მოდი აი აქ პატარა იმას გავაკეთებ და აი აქედან ეგრევე ჩავალთ კეივისკენ. აუ, ფარი რომ მოვიხსნა ცოტა ხანი, იმიტომ რომ რაღაცნაირად მაწუხებს. იმედი მაქვს დღეს დაიმონდებს ვიპოვით. აუ, წერაქვი მიფუჭდება. ფლიკ. ტობი. ადი ზემოთ წერაქვი მომიტანე. ზემოთ წადი წერაქვი მომიტანე, თორე გაგპარსავ. წერაქვი გაგვიფუჭდა. და ხო, უი, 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 პატარა ფერმა გვჭირდება ჩვენ. ჰო, ფოუნი ჭირდება ამას? ოკეი. მე მგონი პატარა ფერმის გაკეთებასაც შევძლებთ და დაღამ და შევბრუნდეთ. დავიძინეთ. რკინა გვაქვს? რკინა არ გვაქვს. აი აქ სანამ ესე ჩავალ და I hope რომ სადმე რკინა გაგვეჩითება და თან რკინის წერაქვსაც მოვგოდავთ. აქ მერე კიბეებსაც გავაკეთებთ, რომ ესე ყტურნაობით ასვლა და ჩამოსვლაც არ მომიწიოს, მაგრამ ეხა უყურეთ რა ხდება, წერაქვი აღარ გვაქვს. ხო და სასწრაფოდ უნდა გადავიდე მეორე კეივში, იქით რო იყო და იქიდან მოვიტანოთ რკინები და პლუს, უი, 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 აი აქ წყალი გვაქვს, ხო? ოპ, ეს ასწორებს. არ ვარ მოკვდილი. ეს საკმარისია მგონი, ასე რომ დავამუშაოთ მიწა, აქ მერე რაღაცეებს კი არა, იმას დავთესავ ვით ძროხებს. ხო და მერე შევძლებთ ძროხების მოყვანას და უი ხო, ძროხებისთვის სახლი უნდა გავაკეთოთ, ან რომ სახლი რა, ანუ პატარა ის რა ქვია. სადაც შევყლი რა. ეხა ჩვენ გვჭირდება სასწრაფოდ თესლები. 1 2 3 4 5 6. დათესილ რაღაცეებს დრო ჭირდება გაზრდისთვის, მაგრამ უყურეთ როგორ რაღაც შეგვიძლია, ანუ დადგებით, უყურებთ და ყვირი ხართ. გაიზარდე! გაიზარდა. უმარტივესია, მართლა. წავედით ჩვენ რკინა გვჭირდება ეხა. რკინები, მე მგონი ეს ქევი მაქვს მთლიანად გადაგლეჯილი გამოთხრილი და უი ფარი მაქვს, მოიცა ეხა ჩავალ. ვა! ოკეი, არაფერი დამაკლდა. მაგრამ ფარი გაფუჭდა? არა. დიდად ქათამს აქ რა უნდა? აქ რა გინდა? შენი ბიზაშვილები და მამიდაშვილები მე უნდა დავხოცო და მერე ჩამოდიხარ აქ ზომბებს უყვები, რომ ჩემთან ამოვიდნენ, ხო? ნახე, ნახე, გაიქცა, შეეშინა. ეგრეა, ხო? ხო, ეგრეა. გამექცა. მოდი აქ. რო გელაპარაკები არ გესმის? ანუ მე იქ რაღაცას დავაშავებ და შენ ჩამოდიხარ აქ ზომბებს უყვები, ხო? ანუ პასუხი გამეცი ჯერ რო გელაპარაკები. ხო ეგრეა? შეგნიდა ქათამო, წადი. რკინა მოდი აქ. ეს სულ უნდა გავაკეთო წერაქვები ამით. ეხა ვართ ქვემოთ ჩასასვლელები. ოჰო. What's going on here? პა. ზომბი და კრიპერი. პერი, მოკვდი, კაია, მომწონ ხარ ღორო. ეხა მე ის ვიპოვე რაც ჰა? ძალიან, ძალიან კარგ ადგილზე ჩამოვედი. გოლდი, გოლდი გვაქვს. ბიამ. თორჩები აქ. გოლდი. მგონი რკინის წერაქვი ჭირდებოდა. აქეთ რა ხდება? Whoa, man. ოპა. ჩესტი, ჩესტი. Come on. ოპა. ეს გვინდა ნემდეგი გავაძლეთ, ტობის სახელს ავაწერ. რელსებიც იყოს, ეს ფამქინების თესლებიც. ვაიმე, ყველაფერი მიმაქვს, კაროჩე. კაია, კარგია, ტობის სახელს დავაწერ. აქ ბევრი ზომბები არის. ვაიმე, არ დავიკარგო ეხა, მოიცა, მოიცა. ვა, ვა, რას აკეთებ იმედო? ღმერთს ვიცავარ! სადაა გასასვლელი, გასასვლელი? ვა! ვაიმე, ძალიან შემეშინდა. აუ, ტობი უნდა წამომეყვანა რა, ამას შეჭამდა ეხა.. ოკეი. ეს რო აფარებული მაქვს, როგორ მარტყავენ? მოიცა აბა შევხედო. ნახე. კიდე ერთ chest-ს თუ ვიპოვი, გამიხარდება მართლა. რკინა მაქვს. ოკეი, რკინის. That's it. გოლდები რო არ იქით, იმასაც ავიღებ. კაი, ეს crafting table მქონდეს მაინც. ამ მგონია რომ მოვკვდები, ოღონდ მართლა. ვაიმე? ეს რა არის? დაენჩანტებული რაღაცეები აქვს. ჰე? დროზე! მგონი შევძლებ რომ მოვკლა. ოკეი. მართლა უნდა მოვიხიო ეხა აქედან. გოლდი. სოფელი თუ ვიპოვე გაასწორებს. ვა, პატარა გნიდა ზომბი ნახე. შენ როგორ მომეპარე? აი. ვაიმე. ბოუნები მჭირდება. ვაიმე, არა, ზედმეტად ბევრნი ხართ. ტობი სად არის? ტობი სად ხარ? აქ ხარ, ხო არ ხადაობ, გული გამისკდა ბრატ. კაი, დავიძინოთ კი არა. ნეიმ თეგი მაქვს და შემიძლია სახელი დაგაწერო. გოლდი უნდა გამოვწვათ. გოლდი. გოლდი სად არის? აი, 4 გოლდი გვაქვს. რკინა 15 გვაქვს. მოიცა, აქედან ამოვიღოთ ხშირი ნახევარი. როგორ დაგაწერო სახელი? სახელი როგორ დავაწერო ტობის? სახელი როგორ დავაწერო? ტო. ჩვენ გვინდა cobblestone-ის კიბე ძალიან ბევრი. მაგრამ გამოთხრა მომიწევს კიდე ერთი ზევით. ჩავედით, კაროჩე, მაგრამ კიბეს დავაყენებ ასვლის დროს რა. ვიწყებთ კიბის შენებას. კიბე გვაქვს. ქეივში, კაროჩე, სახლიდანვე ძალიან ჩვეულებრივად ჩავალთ. პროსტა აი ზედა მხარე ცოტა კიდე მოსაშორებელია და ეხა უნდა მოვიყვანო ძროხები, ტობიას გამომყევი. წავედით. მაგრამ სანამ ძროხებს მოვიყვანთ, მე და ტობიასი, სად უნდა შევიყვანოთ ეგ ძროხები? ეგ ადგილი გვაქვს გასაკეთებელი. აუ, თამაში იყო ძაღლის ხმა და მეთქი ტობია აქ. ჩემი კაი, არა და მართლა ტობია ოღონდ თამაშში. დაიცა მოვიყვანო, განახოთ. ესეც ჩვენი ტობიასი. დადეთ თათები. მოდი განახო. შეხედე. აი ეს ხარ შენ. მოიცა. აი, სად წახვედი? ნახე ტობი. აი შენ თავი. აგე? აგე? არ მინდა. შო, კაროჩე, აი ეს ტობი მოვიდა, მაგრამ ის ვერ მოვიდა. ტობიას. შენ მაინც, შენ უფრო დამჯერი ხარ, მე მგონი. დაგიღო? გასვლა გინდა? გადი. ესე ჩვენი real life ტობი. აქ გავაკეთო? Why not? თან ის რა ქვია, სახლიდან ცოტა მოშორებით მინდა, რომ ეს თიტვინი არ წაიღონ. ტობი. გადი გარეთ. გამოდი გარეთ, მოდი. ხელს მიშლი. შემომაკვდები, გეფიცები, შენ თავს ფიცავარ და არ მინდა დაჯექი აქ იყავი და მელოდე რა. მიყურე მაქედან. აქ ეხა ვაკეთებთ ესეთ ღობეს. ოკეი, დაიცა. აი ესე გადავალ ხოლმე რა. ისინი ვერ გამოვლენ. Easy. სახლში მალე. შემო. აუ, შენ გონია შენი მეშინია? რა გინდა რა? ტობი, ხმლიანი ზომბი. უკბინე! შეჭამე! კაი ხარ, მიდი მომწონ ხარ. კარგი ხარ, სახლში ეხა დროზე. დავიძინეთ ეხა და ძროხები უნდა მოვიყვანოთ. საჭმელზე მერე აღარ ვიდარდებთ, მოვიყვანთ, გამრავლდებიან, მერე დავკლავთ, შევჭამთ. რა პრობლემაა? წამო ტობი. ეს რა არის? ეს ცხენი მართლა მელოდება წინა ეპიზოდში რომ მეთქი აქედან არსად წახვიდე თორე დაგკოდავთ ხო რო უთხარი ეგ. ვაიმე, ვინ უნდა გავპარსო ეხა? წკაპ. აქით რა ხდება, ანუ ამ ბიომში საინტერესო რა არის? ტობი, ეს შეჭამე, ეს და ეს. მიდი. გაგექცა, ტობი, რას აკეთებ? კარგი ხარ. გავპარსეთ და ესეც გავპარსეთ. წავედით. აუ, მშია. ტობი, არ უნდა დაგვაღამდეს. What the ამ წამს გაგპარსე, რანაირად ამოგივიდა. აი, ძროხა. ოპა. ნახე რა მაქვს. მოდი აქ. ეს რა იწვის, ბრატ? ეს რატო იწვის? დაიცა. ნახე რა მაქვს, ნახე რა მაქვს, შენც ნახე რა მაქვს. მოდი, შენც ნახე რა მაქვს. უი, შენც დაინახე. ოკეი, სამი ძროხა ყავს. მოდით, მოდით, მოდით. მე ხო იცით, რომ თქვენს გამრავლებას და მერე თქვენი შვილების დახოცვას და ჭამას არ ვაპირებ. მე ეგეთი ბიჭი არ ვარ. ცოტა დაგვრჩა, წამოდით, დაგვაღამდა. მოდი, აბა შედი, აბა შემოდით აქ, აბა მოდი შემოდით. შემოდით. ნახეთ აქ აუ, ამაზე ვერ შემოდიან? მოდი, მოდი აქ, ეი, თქვენ ხო არ უბერავთ, ოპა. ეხა უყურეთ. წკაპ, წკაპ, გავდივართ და ვკეტავთ, ვკეტავთ, ვერ ჩავკეტე. გამოტობი? აი, აქ ჩავკეტავ. რა პრობლემაა? ძროხები გვყავს! მოიცა, მოიცა, დავიძინოთ ჯერ და მერე გამომავლ გავამრავლებ ამათ. კიბეს ვდგავთ. აქ, ესე. გადავდივართ. ერთი ძროხა ესე, მეორე ძროხა ესე და წავიდა ძიმძიმი. ოპა, პატარა ძროხა სად არის? დამანახეთ. პატარა ძროხა სად არის? აი, აი, აი. ვაიმე! ცოტა ხანში მოგაკითხავთ. ე, გადმოვიდა, ეს გნიდა. შე პატარა ძროხა. გადაეთრიე უკან. წავიდით ეხა ქევში, ქევში მინდა. აუ, თორჩები კიდე დამრჩა. ოპა, მე მგონი სადღაც აქ ახლოს სკელეტონის ხმა გავიგე ხო და სადღაც ძალიან ახლოს გვაქვს ქევი. აი ზომბების ხმაც არის, მომწონს. ოპა. ოპა! ქევი found. არა, ტობი უნდა დავტოვო, ზედმეტად საშიშია. გამოყვებიო, მაგრამ არა, ვერ წაგიყვან ტობი, მეშინია. ვერა, ტობი, ეხა ნუ მეხვეწები. ანუ დააკვირდით აი ტობი, ვავს, რო იძახის, გთხოვ. რაღაც ეგრე. თორჩები დავითრიო ეხა და ქევში შევდივართ. Let's go! მე მგონი ეხა მოვკვდები ასე რომ ვიდეოს დალაიქება არ დაგავიწყდეთ, არხის გამოწერაც და ვიდეოს დალაიქ, მოიცე. ვიდეოს დალაიქება არ დაგავიწყდეთ და არხის გამოწერაც. მოდი. ვახ შენი. ოპა, ერთმანეთს დარჩეს. Okay, I'm coming out. კარატე! შენი მოკვდი. ჯერ დავზვერავ აქაურობას და მერე უკვე დავიწყებ ლუთის აღებას და წყალი არის სადღაც ახლოს. მე მგონი ყველაზე ვაიმე. ვაიმე. მიდი იჩხუბეთ. ოკეი. გამარტყა მაინც. კარგია, კარგია. საჭმელი არ მაქვს. ო, რა კვერცხი ვარ. I need food. რაო, ტობი? ქვემოთ ისეთები მოხდა შე რო იცოდე. ჯერ ხო სკელეტონები ერთმანეთს ეჩხუბებოდნენ, როცა მე უნდა მოვეკალი ორივეს. მერე გადავედი უცბად ზომბი, სკელეტონი, კრიპერი, დედის. კაროჩე ვერ გეტყვი რა ქვემოთ რა ხდებოდა რა. კი, კი. კი, დალაიქებენ და გამოვიწერთო თან. ო, ვიცი, ჯიგრები არიან. всё, საჭმელი გვაქვს. Let's go. Where are you boys? აბა მოდით ეხა ბრატ. ჩავედით. გმირულად მოკვდები თუ რამეა რო იცოდეთ. იმედია მარტო შენ ხარ, ხო? ოკეი. ვაიმე, ენდერმენები არ მინდა რომ ამეკიდონ. მთლიანი ის გადავზვერე. კაი, ეხა შეგვიძლია ავიღოთ რკინები. მაგრამ მე ჩამოვედი დაიმონდებზე და წავედი, კაროჩე რა, მეთქი რამე საინტერესო იქნება თქო აქ, მაგრამ არაფერი. წავედი. ოკეი. აუ, ეს ჩასვლა და ამოსვლა მეზიზღება ოღონდ მართლა. რკინა 7 ცალი, მოდი აქ. მოდი გავაკეთოთ ორი წერაქვი ჯანდაბას რა. რამე რო იყოს. წყლის ხმა საიდან მოდის? აი. ოპა, გოლდები. ოკეი, ქვემოთ ობსიდიანებია? კი. ჯერ არ მიპოვია, უკვე ვიცი რომ რაღაც კაები უნდა იყოს. ოკეი, აი ესე გადავიდეთ. წყალი მაინც და მაინც არ დავაშროთ. ეს იგივე ქევი ხო არაა, წეღან რო ვიყავი ჩამოსული. კი, თორჩი დევს. რატო ვიწვალე ამდენი? ეს რამდენია სიმაღლე? 12. ოკეი, აი ამ სიმაღლეზე უკვე შეიძლება დაიმონდები ვიპოვოთ. ცოტა ქვემოთ ხო არ ჩავიდე კიდე. ოპ! გეფიცებით რა, აი ბავშვებს ფიცავარ, სამი მყავს, ოთხივეს თავს გეფიცებით, არ ველოდი. ოკეი, რამდენია? ვა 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 ვა. ჩემი კაი. კიდევ კაი არ დავიწვი. ეს რა აქ რატო არ იდება? სულ ლავაა? ოკეი. ეს ავიღო. 1 2 3 4 მომწონ ხარ. სკაპ, ეგ არის, აბა რა, ბრატ, აბა რა. მერე გადადიხარ აქ? აქ არის ობსიდიანები. მოიცა, ჯერ ესე გავაკეთო. ეგ არის. ეგ არის. ვახ, შენი დედ გადავრჩი. ოკეი. მოიცა, ჯერ მოდი გვერდზე. ვახ, შენ. დაიმონდი კიდე, ბრატ! ლავა? არა. ორი დაიმონდია მარტო? კაი. ეს მოვტეხოთ. ერთი და მე მგონი აქაც ლავაა ხო და ჯერ არ მინდა რომ მოვტეხო. აი, ლავაში დამეწვებოდა ეგრევე ის. ჩვენია. ერთიც და ეგ არის. ნეზერში მოვიხევით. ეგ არის. რა კარგად ჩამოვედით ქეივში, ეგრევე დაიმონდები. გოლდი რომ აქ სულ დამავიწყდა. ეგ არის. კაროჩე, ეხა მე მინდა light, აი ეს. Flinty? How can I get flint? გრეველი, მე მოიცადეთ. აი გრეველი. აი გაიწიე ღმერთს ფიცავარ. მომერა ფლინტი. ოპა, ეგ არის. ჰე, ბოი! წავედით. სად გავაკეთოთ ეხა ეს პორტალი? I think რომ აი ეს არის ძალიან კარგი ადგილი. აი ეს მოვტეხოთ ლიშბი. 1 2 1 2 1 2 3 1 1 2 ესე 1 2 3. მზად ხართ? წკაპ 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 წკაპ. Holy moly, შევჭამოთ. და შემდეგ ეპიზოდში ნახავთ ნეზერში რა მოხდება, ასე რომ დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, გააზიარეთ ვიდეოც და შემდეგ ვიდეომდე.